კვატევის ახალი ჟურნალისტის აღმასრულებლად. პირველ რიგში ოცავთ კვატევის დაბრუნებას და მინდა გითხრათ, რომ წელს გვემატება ახალი გადაცემა. გადაცემების სია შემდეგი: წარმატებული ვეკუელები. ამ გადაცემაში სტუმრად მოვიწვევთ სკოლის კურსდამთავრებულებს, რომლებმაც მიაღწიეს წარმატებებს და ჩაირიცხნენ ცნობილ უნივერსიტეტებში. პროფესიების განხილვა. ამ გადაცემაში სტუმრად გვეყოლება სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, რომლებიც მოგვიყვებიან თავიანთ პროფესიაზე მის დადებით და უარყოფით მხარეებზე. ვეკუანიუს. ამ გადაცემაში წამყვანი გაგვეცნობს სკოლის სიახლეებს და მასწავლებლების წარმატებებს. ერთ-ერთი ახალი გადაცემა არის „ეს ფიქრობენ ვეკუელები“. ამ გადაცემაში ჩავატარებთ სახალისო გამოკითხვებს საინტერესო თემების შესახებ. ეს რაც შეეხებოდა გადაცემებს, ჩვენ დღევანდელი სასაუბრო თემა არის 9 მაისი. მე მოხდა 9 მაისი და რატომ არის ის დასვენების დღე? მეორე მსოფლიო ომში ნაცისტურ გერმანიაზე გამარჯვების თარიღად მსოფლიოში სხვადასხვა დღე არის დასახელებული. საქართველოში და პოსტსაბჭოთა კავშირის ქვეყნებში ეს ძირითადად არის 9 მაისი, რადგან 1945 წლის 9 მაისს მოსკოვში წითელ მოედანზე გამართა სამხედრო აღლუმი გამარჯვების აღსანიშნავად. ამ დღიდან ის გამოცხადებულია დღესასწაულად, ხოლო 1965 წლიდან ის გამოცხადდა უქმე დღედ. საფრანგეთსა და ევროპის სხვა ქვეყნებში ეს დღე არის 8 მაისი, რადგან 1945 წლის 8 მაისს გერმანიამ გამოცხადა კაპიტულაცია, რაც ნიშნავს სამხედრო მოქმედებების შეწყვეტას და თავის დამარცხებულად გამოცხადებას. მეორე მსოფლიო ომმა ძალიან ბევრი ცუდი მოუტანა კაცობრიობას. ამ ომში დაიღუპა 60 მილიონამდე ადამიანი, აქედან 20 მილიონი მშვიდობიანი მოქალაქე, მაგრამ იყო კარგი მოვლენები, რასაც მეორე მსოფლიო ომმა შეუწყო ხელი. ერთ-ერთი ასეთი არის ადამიანის უფლებების მაღალ პლანზე წამოწევა. ამიტომ შეიქმნა ადამიანის უფლებების დაცვის ბევრი ორგანიზაცია. ერთ-ერთი არის გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. ასევე მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გადავარდა ნაციზმი, იგივე ფაშიზმი, და შეიქმნა ორგანიზაცია ნატო. აქ გაერთიანებულია ევროპის ძირითადი ნაწილი და ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნები. ამ ორგანიზაციის წევრები უზრუნველყოფენ ერთმანეთის დემოკრატიას, თავისუფლებას, მთლიანობას და კონფლიქტების მშვიდობიანად მოგვარებას. დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით მომავალ პარასკევს.